აგიბრუნდით ცა პირდაპირ ეთერში, დიდი მადლობა ანსამბლ შვიდკაცას, რომ ესეთ კარგი მუსიკალური ნომრებით გვანებივრებს და ძალიან საინტერესო თემა გვაქვს ჩვენ მესამე ბლოკში. სტუდიაში შემოგვიერთდნენ მომდევნო სტუმრები, წარმოადგენ ირაკლიჩის სტუმრებს, მედია მეტრეველი, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორი, მოგესალმებით მედია, ასევე ბატონ დონათაკ თაქიშვილი, ეროვნული ბიბლიოთეკის საბიბლიოთეკო რესურსების დეპარტამენტის დირექტორი. დიდი მადლობა გაიცემაში მომწანებისთვის, მონაწილეობისთვის. ძალიან საინტერესო პროექტზე საუბრობთ. პირველად შეიქმნა უკვე ელექტრონული ბაზა თარგმანების. მისი პროექტია ბუნებრივი ოპტიკაში შენა გავაცნოთ ერთგულ მაყურებელს და შემდეგ უკვე რას მოიცავს თარგმანები დაიდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ თქვენ ეთერის საშუალებით მოგვეცემა საშუალება ვისაუბროთ მართლა ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც ქართული წიგნის ეროვნული ცენტრისთვის და კულტურის სამინისტროსთვის, ასევე ეროვნული ბიბლიოთეკისთვის და სწორედაც რომ ჩვენი ურთიერთთანამშრომლობით სულ ცოტა ხანში, ამ წლის განმავლობაში, საბოლოო სახეს მიიღებს ქართული ლიტერატურის უცხო ენებზე თარგმანების მონაცემთა ელექტრონული ბაზები, რომელიც უკვე მომდევნო წლებში ეროვნული ბიბლიოთეკის მხარდაჭერით და დახმარებით და ჩვენი თანამშრომლობით მუდმივად განახლებადი იქნება, რაც ძალიან გააძლიერებს ძალიან ბევრ პროცესს. საუბარია იმაზე, რომ დღემდე არ გვაქვს წარმოგვეპოვება ბაზა, რომელიც მოგცემდა საშუალებას ძალიან მარტივად დროის მცირე მონაკვეთში მოვიძიოთ, თუ არის თარგმნილი ესა თუ ის ქართველი ავტორი რომელიმე უცხო ენაზე, მისი ნაწარმოების გამომცემლობა რომელშიც გამოიცა ამ თუ იმ პერიოდში საზღვარგარეთ და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ინფორმაცია ძალიან ძნელად მოსაპოვებელია, ამაზე მუშაობს ძალიან დიდი ჯგუფი ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ჩვენი ცენტრის თანამშრომლებიც აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში და ეს პროექტი, რომლის ინიცირება მოხდა ჩვენი ცენტრის და კულტურის სამინისტროს ფარგლებში, მაგრამ ატაცებული იქნა და მზარაობა და მსატყოფნა, რომ გვერდში ამოგვიდგნენ ამ დიდ საქმეში, ეროვნული ბიბლიოთეკის იყო ცალსახა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ ლევანს, ბატონ გიორგი კეკელიძეს, რომ ესე გვერდში დაუდგნენ ჩვენ სამივე. ბატონ ლევანს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა, რომ ბიბლიოთეკა აქტიურად მუშაობს ამ კუთხით და ცდილობს, რომ მეტი ინფორმაცია იყოს ინტერნეტში და იყოს ელექტრონული ბაზა უფრო მდიდარი და ერთ-ერთი მაგალითი სწორედ ეს არის. მაინც რომელ ავტორებზე საუბარი, ეს არის კლასიკოსები თუ თანამედროვე ავტორები, თუ არ აქვს ამას ნიშნულობა რა განსხვავებით? ეს ბაზა მოიცავს როგორც თანამედროვე ავტორებს, ასევე კლასიკოსებს, მაგრამ სიმართლე ვთქვა, რა თქმა უნდა, უფრო ძველი თაობა უფრო მეტად არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ აი 90-იან წლების შემდგომ თარგმანების თარგმნილი წიგნების რაოდენობა გაცილებით უფრო მცირეა, ვიდრე ძველად ეს მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდში იყო რაღაც ტერიტორია, თქვათ ეს სოციალისტური რესპუბლიკები, ასევე სოციალისტური სამყარო, ეს პოლონეთი, უნგრეთი და ამინებზე ითარგმნებოდა, რა თქმა უნდა, ის იყო დაკვეთით და აქ არ იყო ხარისხზე, არამედ იყო იდეურად, რომელიც იყო მისაღები მათთვის, ის ითარგმნებოდა. გაცილებით ბევრი ნაწარმოები არის, რომელიც არის ცუდად ნათარგმნი, ან არის პირდაპირ რუსულიდან არის ნათარგმნი და არა ორიგინალიდან, ამაში არიღებდნენ მონაწილეობას ქართველი ავტორები, მაგრამ დღესდღეობით თარგმნის ხარისხი ამაღლდა, მაგრამ რაოდენობა შემცირდა, მაგრამ ნელა და ზუსტად ეს ბაზა იქნება სურათი იმისი, მოიძებნება გამოცემის წლის მიხედვით, თუ რამდენი წიგნი გამოიცა და დაითარგმნა ყოველ წელს, თქვათ, ასევე ავტორის მიხედვით, სათაურის მიხედვით. ბევრი სათაურის პრობლემაც არის, იმიტომ რომ თარგმნის თავისუფლად თარგმნიან ქართველი კლასიკოსის ავტორს და ამიტომ ბევრი მაგალითი არც იცის თუ ეს არის იმის ნაწარმოები სათაურის მიხედვით, ამიტომ ჩვენ ამ ბაზაში იქნება მითითებული ისევე მისი ორიგინალი ქართული სათაურიც და ტრანსკრიფციით გასწორებული არის ბევრი ქართველი ავტორის გვარიც, თუმცა წიგნსაცავი ასეც მოიძებნება და ეს დაეხმარება არა მარტო იმას, ვინც არ იცის რა თარგმნი, არამედ ზოგჯერ იმას დაეხმარება, რომელსაც წიგნი აქვს და თქვა ზუსტად არ იცის როგორ აღწეროს ეს წიგნი. კი ბატონო, და როდის იქნება ეს უკვე ხელმისაწვდომი, ეს ბაზა როდის დასრულდება? ბაზა ეხლა უკვე ჩვენ გარდავ არავარ ის არავიჩიეთ ის გზა, რომ თქვა დავასრულოთ და მე დავკიდოთ ინტერნეტში, ინტერნეტში უკვე განთავსებულია და ყოველ დღიურად ემატება უკვე ახალ-ახალი ჩანაწერები და წლის ბოლოს ალბათ ჩვენ უკვე გვექნება სრულფასოვანი სურათი ამ ბაზის.
ეუთან და მაინტერესებს რომელიმე ქვეყნის მოდელი არის ეს თუ აი თუ ვიხემძღვანელებთ მაგალითად რომელიმე უკვე წარმატებული განვითარებული ქვეყნის რომელსაც აი ამ კუთხით ძალიან თარგმანობით საკითხი შეეძლო მოგახსენებთ ორი წარმატება აქვს არსებობს არაერთ ევროპულ განვითარებულ ქვეყანაში ლიტერატურის და წიგნის ეროვნული ფონდები რომლებიც ხელს უწყობენ თავიანთი ლიტერატურის უცხოენებზე თარგმანების ხელშეწყობას. ეს ანალოგიც ქართული მოდელი ჩვენი წიგნის ცენტრი წარმოადგენს. შესაბამისად, ამ ფონდების და ამ ორგანიზაციების ვებგვერდებზე ჩვენ ხშირად ვნახავთ თითქმის უკლებლი ყველა მსგავსი ტიპის ფონდის ვებგვერდზე ჩვენ ვნახავთ მსგავსი ტიპის მინიშნებას, ლინკს რომელიც ჩვენ მიგვიყვანს აი ამ ბაზებამდე და როგორც წესი აღნიშნული ბაზები ამ უცხო ქვეყნებშიც ეროვნული ბიბლიოთეკების ან სხვა მსგავსი ტიპის დიდი ორგანიზაციების საბიბლიოთეკო ასოციაციების ბაზებზე კეთდება, იმიტომ რომ ეროვნული ბიბლიოთეკის გარეშე ძალიან რთული იქნება ამ ტიპის სამუშაოს გაწევა, იმიტომ რომ აქ მუშაობენ ადამიანები, რომელსაც გამოცდილება აქვთ ამ ტიპის მასალების შეგროვებაში, იმიტომ რომ ერთი მასალა მოიპოვო, მაგრამ მეორეა ის მასალა სწორედ გაანალიზო და იმ საძიებო სისტემაში სწორე მნიშვნელობით შეიტანო და მეთანხმება ბატონი ლევანი, ამას ცალკე გამოცდილება ჭირდება, ცალკე რაღაც ცოდნა შესაბამისად. ეს გამოცდილება არის ამის თხოვნითა და ჩვენ თავიცი, მე მგონი ამ სტანდარტს ჩვენ ცოტა ხანში უკვე სრულფასოვნად დავაკმაყოფილებთ. ალბათ ხელს შეუწყოთ თარგმანობით საქმიანობის უფრო მაღალ საფეხურზე წამოწევას და ამ ყველაფერს ერთად პოპულარიზაციას ქართული. აი მე ერთი ნიუანსი მინდა თქვენ სტილაში გავხსნან ერთი თემა, ანუ რატო გაჩნდა იდეა? ანუ ერთია რომ სხვა ქვეყნებში არსებობს ანალოგი და რატომაც არა ჩვენთან, მით უფრო რომ ჩვენ კონტროლსაც წარმატებით მუშაობს ეს. შესაბამისად ჩვენ ვაწყდებით ძალით პრობლემას, როდესაც ახალბედა მთარგმნელები და ანუ ძალიან გვხარია რომ ახალი თაობა უკვე ნელ-ნელა მოდის და მათგან მანამდეულად ადგება პროფესიონალი თაობა მთარგმნელების მიმართულებით. ისინი ხშირად გვეკითხებიან რომ გვინდა თარგმნოთ ესა თუ ის ავტორი ან თანამედროვე ან კლასიკოსი, მაგრამ იქნებ არსებობს უკვე თარგმანი და ჩვენ არ ვიცით, ხელმეორედ რომ მოხდეს თარგმანი. ანუ დუბლირებული თარგმანები რომ ავიცილოთ თავიდან, ჩვენ ხშირად უკავშირდებოდით ბატონ ლევანს, ბატონი ლევანი თავისი მანქანებით, თავისი საშუალებით გაძლევდა ამ ინფორმაციას, მაგრამ გვინდა რომ თარგმელებმა უშუალოდ ვებგვერდის საშუალებით ნებისმიერ ქვეყანაში ისინი ცხოვრობენ, ინგლისში, გერმანიაში თუ სხვაგან, თვითონ ნახონ, სამდე მოკიდებენ ამა თუ იმ ავტორის თარგმანს, ხო? ნახონ, არის თუ არა ეს ავტორი თარგმანი რომელიმე უცხო ენაზე. და ხშირ შემთხვევაში მაგალითისთვის ვიტყვი, რომ რომელიღაც თარგმელი, რომელმაც იცის ქართული, არის თქვა უცხოელი, მაგრამ იცის ქართული, და უნდა თარგმნას ნაწარმოები, ხო? ის ყოველთვის ეძებს იმას არის თუ არა ის ნაწარმოები რომელიმე სხვა ენაზე თარგმნი და რატომ ის თარგმანი მას ხშირად ეხმარება სხვა ენაზე თარგმანში სხვა ქართული კოლია ჩვენ სტუმრად უცხოელი რომელიც დაკავებული არ არის ძალიან საინტერესო საქმიანობით და მას უნდათ ფრანგი გოგონა თუ გახსოვს სამდენად ფრანგი ქართველოლოგი ხო აი ამ ფრანგ გოგონამ რომელმაც შეიძლება ინგლისური ცოდოს კარგად და თქვა დაინტერესდება თქვა მიხეილ ჯავახიშვილის ნაწარმოები და თარგმნის ფრანგულ ხო ის თუ მოიძიებს მიხეილ ჯავახიშვილი თვალის ნათარგმნი ინგლისურად და შეიძლება ინგლისური და ქართული ტექსტით მან უფრო ადვილად ხელმძღვანელოს რომ სულ ყოფილი კარგი ფრანგული თარგმანი ან ეს პრინციპში გამოაცოცხლებს სიტუაციას თარგმანების მიმართულებით და თარგმელებისთვის ძალიან სერიოზული გზამკვლევი იქნება და დამხმარე ინსტრუმენტი. და ყველა მნიშვნელოვანი ალბათ არის ის რომ საზოგადოებრივად წარმოჩინდება ჩვენი კულტურა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ბოლო პერიოდში განსხვავებული სახელით გვისნობენ ხოლმე ევროპის ქვეყნებში და ბევრი ფაქტი ადასტურებს და ძალიან საჭიროა მანქანის ამუშავება, რასაც ქვია კულტურის გატანა საზოგადოებრივად, რომ საქართველოს დაამტკიცოს რომ ჩვენ ვართ მსოფლიო ცივილიზაციის საწესებიდან, ასე იგი, ხელშეწყობილი ის არის განკუთვნილი მასალა, ზამიშნოა, ციფრები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ციფრები ჩვენი ცენტრის მხარდაჭერით, რა ვიცი, მომავალ წლებში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და რაც ბატონმა ლევანმა თქვა და ეს არის შემდგომლივია, რომ წინა წლებში ნაწარმოები ლიტერატურა არის უფრო მეტი ვიდრე 90-იანების მერე, მე დაწუნებული ვარ, რომ ეს ვაკუუმი ძალიან სწრაფი ტემპებით შეივს. კიდე ერთი არის ამ ბაზასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მარტო თარგმანებისთვის დასახმარება. ეს ნებისმიერი ქართველისთვის საინტერესოა, იმიტომ რომ მასში არის უამრავი ისეთი წიგნი აღმოჩნდება, რომელიც საქართველოში არც ერთ ბიბლიოთეკაში არ არის დაცული. და ქართველი ავტორის მიერ არის დაბეჭდილი. ხა მე მაგალითს გეტყვით
ძალიან იშვიათ ენებზეც კი გამოდის ქართველი ავტორები, ეგეთ შემთხვევები არის განსაკუთრებით კლასიკოსები, რუსთაველი მაგალითად. Და ამ ბაზაში იქნება ყველა ის თავმოყრილი ის წიგნი და ეს პრაქტიკულად იქნება ბიბლიოთეკებისთვის საინტერესო, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ამ ბაზაზე დაყრდნენ დააკომპლექტონ თავიანთი ბიბლიოთეკები და აქვე არის მითითებული იქნება თუ ეს თუნის ბიბლიოთეკაში საქართველოში არ არის, რომელ ბიბლიოთეკებში არის უცხოეთში დაცული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, თუ რაიმე დარჩათ ისეთი რაც უნდა გაჟღერდეს აუცილებლად გთხოვთ რომ მე მინდა დაგვიმეთქვა ერთადერთი რამე რომ ეს იდეა მთლიანად თავიდან ბოლომდე წიგნის ცენტრს ეკუთვნის, სწორედ ქალთან იდეას უშუალო ის იყო იდეა და აი ეს ოცნებობდა რომ ეს გაკეთებული იყო და ჩვენ ძალიან გამოხარდა რომ ჩვენ რო გაგვანდო ეს პირველად საიდუმლო რომელიც ახლა უკვე ჩვენ დავიწყეთ ამის გაკეთება. მე იმას დავამატებდი უბრალოდ რომ მსგავსი ტიპის თანამშრომლობები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უწყებები რაღაცნაირად თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში ასე თანამშრომლობდნენ და იმიტომ რომ დაწუნებულიყავ რომ ეროვნული ბიბლიოთეკა შეიძლება ადრეთვიან ამ ეს პროექტი განეხორციელებინა, მაგრამ აი ურთიერთთანამშრომლობა და რაღაცეების დროულად თქვა დაგეგმარება, ეს იდეა გაჩნდა კულტურის სამინისტროში და ჩვენი ცენტრის ერთობლივი რაღაც მოლაპარაკებებით და კიდევ ერთხელ მადლობა ამ ჯგუფს კარგ საქმეს აკეთებს. მე ვისურვებდი რომ თანამედროვე მწერლების შემოქმედებას იყოს ძალიან ბევრი ენაზე თარგმნილი, იმიტომ რომ ბავშვობიდან მქონდა ეს სიჩქარე, როდესაც კითხულობდი სულ ეცნობოდი ბიოგრაფიას და ეწერა მისი ნაწარმოები თარგმნილია ამაზე ენერგიზე ჩამონათვალი იყო ხომ და ბოლო პერიოდში ესეც კითხულობ ძალიან იშვიათად ხვდები ამას რომ აი თანამედროვე ავტორების კუთხით რომ თარგმნილია რამდენიმე ენაზე და ძალიან გამიხარდება თუ ეს ყველაფერი. 1920 საუკუნეში შეიძლება ძალიან ბიწკინის ბაზრობები თუ გამოფენები მართება საზოგადოდ ეს ალბათ ნამდვილად საერთოდ მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა დავითებით კეთილი სურვილებით ეს რა წარმატება.